გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comforti. მოგესალმებით. საქართველოში 5:05 წუთი შესრულდა და BMG TV-ს პირდაპირ ეთერში მიმდინარე კვირის უძრავი ქონების პროსპექტს ვიწყებთ. სტუდიაში BMG-ს გუნდთან და ალიანს ჯგუფთან პარტნიორობით სექტორში მიმდინარე თავარი სიახლეების და პროექტების შესახებ ამბებს თათია ჩაფიჩაძესთან ერთად გუგა კობახიძე მოგიყვებით. მოგესალმებით. 11 ივნისისთვის გადაცემის ანონს გადავხედოთ. ვაშლი ჯვარში 5 წლის წინ აშენებულ საცხოვრებელ კორპუსში მზიდი კოლონა გასკდა მოსახლეობა შენობიდან. გაყვანილია მშენებელი კომპანია კი მომხდარზე პასუხისმგებლობას არ იღებს. რა წერია სამხარაულის დასკვნაში არზაყან ემხვარის ორ ნომერში არსებულ ობიექტთან დაკავშირებით და რა საფრთხის წინაშეა ქვეყანა, სადაც ბოლო წლებში აშენებული კორპუსების უდიდესი ნაწილი ექსპლუატაციაში მიღებული არ არის. რამდენიმე წუთში თემაზე სასაუბროთ სამშენებლო სამართლის სპეციალისტთან უჩა ზაქაშვილთან და ურბანული განვითარების ინსტიტუტის დამფუძნებელთან ანი ბიბილაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ჯანსაღი ქალაქი ჩვენი ვალდებულებაა. თბილისში ორდღიანი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-14 ფორუმი გაიმართა, რომელსაც მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან ერთად დარგის სპეციალისტები და კერძო სექტორი ესწრებოდა. რამდენად მდგრადი და მწვანეა თბილისი მშენებლობისთვის დაწესებული სტანდარტების გათვალისწინებით და ბიუჯეტის რა წილი მოდის სამშენებლო სექტორზე. დეტალებით გადაცემის მეორე ბლოკში თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი ვახტანგ ლომჯარია შემოგვიერთდება. სანამ სტუმრებთან გადავინაცვლებთ, მოდით სექტორის გასული კვირის მნიშვნელოვან ამბებს გადავხედოთ. საქსტატის ცნობით, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში უძრავი ქონების სექტორში $19.4 მილიონი ინვესტიცია შემოვიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.2 მილიონით მეტია. მონაცემების მიხედვით, დარგში ინვესტიციები წინა კვარტალთან შედარებით 3.4 მილიონიან კლებას აჩვენებს. 2024 წლის პირველ კვარტალში მთლიანად ქვეყანაში FDI-ის მოცულობა 64%-ით შემცირდა. სანგარიშო პერიოდში ქვეყანაში სულ $201 მილიონი მოცულობის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 65 მილიონი დოლარით ნაკლებია. საქართველოს მშენებლობის ღირებულება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.8%-ით კიდევ გაიზარდა. საქსტატის ანგარიშის თანახმად, ინდექსის გაძვირება დაკავშირებულია მშენებლობის სექტორში დასაქმებულთა ანაზღაურების მატებასთან. კერძოდ, დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი წლიურად 37%-ით არის გაზრდილი. ამასთან, სამშენებლო მასალების ღირებულება 4.9%-იან ზრდას აჩვენებს. მშენებლობის სექტორი საქართველოში 2024 წლის პირველი კვარტალის მდგომარეობით 60.6 ადამიანს ასაქმებდა, ხოლო საშუალო ყოველთვიური ანაზღაურება 2828 ლარი იყო. რეკოუჯიზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით, მაისში თბილისში საცხოვრებელი ბინების ტრანზაქციების რაოდენობამ 3225 ერთეული შეადგინა და წინა წლის მაისთან შედარებით 10%-იანი კლება დაფიქსირდა. ბაზრის ზომა 6%-ით 208 მილიონ აშშ დოლარამდეა შემცირებული. დედაქალაქში ძველი ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 1%-ით შემცირდა. ქალაქის ცენტრში, ფართო ცენტრსა და გარეუბნებში კი 5.11%-იანი ზრდა დაფიქსირდა. რაც შეეხება ახალ პროექტებს, 0.5%-ით შემცირდა ფასი ქალაქის ცენტრში, ფართო ცენტრსა და გარეუბნებში კი 8.14%-იანი ზრდა იყო. 9%-იანი კლება იყო ტრანზაქციების მხრივ ბათუმშიც, სადაც მაისში 1271 ბინა გაიყიდა. ბაზრის ზომა შემცირდა 7%-ით -$62 მილიონი. მოთხოვნის შემცირების მიუხედავად, ახალაშენებული ბინების საშუალო შეწონილი ფასი 5%-ით გაიზარდა და კვადრატულ მეტრზე $1090 მიაღწია. ძველი ბინების შემთხვევაში კი მაჩვენებელი 1%-ით $724 არის შემცირებული. კოლიერ ჯორჯიაში ფიქრობენ, რომ თბილისში უძრავი ქონების ფასი შემცირდება, როგორც კვლევებისა და მონაცემთა სერვისების ხელმძღვანელმა ლეო ჩიქავამ BMG-სთან საუბრისას განაცხადა. მიზეზი 25%-ით გაზრდილი მიწოდება და შემცირებული მოთხოვნა
მისივე შეფასებით ფასზე გავლენას მოახდენს ლარის კურსიც. რაც შეეხება აჭარას, ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ ბათუმში ბინების გაიაფება ამ ეტაპზე მოსალოდნელი არ არის. ქართული ოცნების დეპუტატ გოჩა ენოქიძის კომპანია ბათუმში 3-54 სართულიან სათამბჯენს ააშენებს. ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განაშენიანების დეტალური გეგმა უკვე დაამტკიცა. თამარ მეფის გამზირზე ნომერ 1-სა და 5-ში მდებარე მიწის ნაკვეთებზე მშენებლობას შპს სიტი გაიდი გეგმავს, რომლის საკუთრებაშიც 16,433 კვადრატული მეტრია. აღნიშნული კომპანიის მფლობელებს შორისაა რაჭა ლეჩხუმი ქვემო სვანეთის მაჟორიტარი დეპუტატი გოჩა ენოქიძე. რაც შეეხება თავად პროექტს, თითოეულ შენობაში 1066 სასტუმრო ნომერი აპარტამენტია დაგეგმილი. გეგმის თანახმად სათამჯენში განთავსდება სასტუმრო ნომრები, აპარტამენტები, კაზინო, კომერციული დანიშნულების ფართები, რესტორანი, საცურაო აუზი, საკონფერენციო დარბაზი, საბავშვო ზონა და სხვა გასართობ გამაჯანსაღებელი სივრცეები. ჩაჩავას კლინიკა თბილისში მრავალბინიან საცხოვრებელ სახლს ააშენებს. დოკუმენტურად დადასტურებული ინფორმაციით, კომპანია მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობები უკვე შეათანხმა. საუბარია გრიგოლ ფერაძის ქუჩა 4A ნომერში მდებარე 6222 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე, რომელიც კლინიკას მთავრობამ გასულ წელს 5,580,000 ლარად მიხიდა. არქიტექტურის სამსახურის ვებგვერდზე გამოქვეყნებული განმარტებითი ბარათის მიხედვით, საპროექტო ტერიტორიაზე იგეგმება მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა, რისთვისაც ტერიტორიის ზონის სტატუსი შეიცვალა და განისაზღვრა ზონა 6-ის სახით. მშენებლობის შესახებ სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. სამშენებლო ტემპის ზრდასთან ერთად დეველოპმენტში მოთხოვნა მაღალია. როგორც დეველოპერული კომპანია დომუსის გენერალური დირექტორი ნიკოლოზ ბახტაძე BMG-სთან ამბობს, დღეს კომპანიის მიმდინარე პროექტებში ბინების 60%-ზე მეტი უკვე გაყიდულია. დომუსის გენერალური დირექტორის თქმით, კომპანიაში ფასების მიმართულებით დრამატულ ცვლილებებს არელიან, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ სამშენებლო რეგულაციები წლიდან წლამდე მკაცრდება, მისი შეფასებით ბინების ღირებულებაზე ამას გარკვეული ეფექტი ექნება. უკვე მოთხოვნას ჩვენ ვერ ხედავთ, საკმაოდ გრადია მოთხოვნა. ჩვენ ბინებში ახლა, ჩვენ საცხოვრებელ კომპლექსებში ახლა გვაქვს 60%-მდე უკვე გაყიდული მიმდინარე მშენებლობებში, რომლის დასრულებაც იგეგმება დაახლოებით წელიწადში. და რაც შეეხება ახალ პროექტს, ხო, აი მაგალითად დომუს ნეას პროექტი დავიწყეთ 2024 წელს გაყიდვები და აქაც ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ახალი რეგულაციების ამოქმედების ფონზე მომდევნო ორწლიან პერიოდში ფასების 20-30%-მდე ზრდაცელიან საკონსულტაციო კომპანია პროსპექტში. როგორც კომპანიის პარტნიორი ლევან ელიზბარაშვილი აცხადებს, მუშახელისა და სამშენებლო მასალის გარდა საბოლოო ღირებულებას რეგულაციებიც აძვირებს. ამ მხრივ მოსალოდნელია, რომ ფასები 2025 წელს მნიშვნელოვნად დაკორექტირდეს. 2024 წელს შეიძლება ჩვენ არ ვიხილოთ, რომ ესე ვთქვა, დრამატული 20%-იანი ან 30%-იანი ზრდა იმ ნებართვებზე, რომელიც მანამდეა გაცემული, მაგრამ მე ვარ 100%-ით დარწმუნებული იმაში, რომ 2025-დან რეგულაციების გამკაცრებასთან ერთად ჩვენ უნდა ველოდოთ 20-30%-იან ზრდას ფასებში და მე ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ეს რეგულაციები მკვეთრად ცვლილებას შეიტანს დეველოპერულ ბაზარზე. ქუთაისში პარლამენტის ყოფილი შენობის ბედი უკვე გადაწყვეტილია. ამის შესახებ ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა განაცხადა. როგორც მან BMG-ს უთხრა, უახლოეს მომავალში საჯარო გახდება კონცეფცია, თუ როგორი იქნება შენობაში განთავსებული ციფრული განვითარების ცენტრი. პარლამენტის შენობის ბედი გადაწყვეტილია, რა თქმა უნდა, იქ კეთდება ციფრული ხაბი, ამაზე მუშაობს ჯიტა საქართველოს მთავრობის დავალებით და სულ მოკლე ხანში ოფიციალურად ჩატარდება წარდგენა იქნება კონცეფციის, აგვიქნება როგორი იქნება ჩვენი ციფრული განვითარების ცენტრი და შესაბამისად ამაზე უკვე საზოგადოება ფართო მასშტაბით გაიგებს სულ მოკლე ხანში. ბათუმის მერიაში ფიქრობენ, რომ ქალაქის გენგეგმა, რომელზე მუშაობა წესით 2023 წლის პირველ ნახევარში უნდა დასრულებულიყო, გონივრული ვადების დაცვით მიმდინარეობს. როგორც არჩილ ჩიქოვანი BMG-ს კითხვის საპასუხოდ განმარტავს, გენერალური გეგმა ქალაქისთვის ბოლო 30 წლის მთავარი გამოწვევაა. თავდაპირველი ციფრები და მოლოდინები კი ზედაპირული იყო. ცნობისთვის, გენგეგმის მომზადებისთვის გამოცხადებულ კონკურსში კომპანია City ინსტიტუტმა 2021 წლის ივლისში გაიმარჯვა. პირველადი გეგმის მიხედვით ქალაქის განაშენიანების გეგმა წელიწად ნახევარში უნდა ქონოდა.
კვლევების ნაწილში არის კონკრეტული გამოწვევები, მათ შორის ეს საკითხი, რომ არ ქონია ქალაქ დაცვის გეგმა, ჩვენ იმ ჩარჩო დოკუმენტების დახმობით, რაც ჩარჩო დოკუმენტებს ეყნობა გენერალური გეგმის სამომავლო განვითარება, ამავდროულად რეალური სურათით, რაც ჩვენ ქალაქში გვაქვს, ამ სინთეზით ხდება გენერალური გეგმის მომზადება და ვადებზე საუბარი მე რამდენად გამიჩნდება, ვინაიდან შემსრულებელი კომპანია არის ვალდებული ექსპერტთა ჯგუფის მეშვეობით კონკრეტული ვადები წარმოადგენს და კონკრეტულ ვადებთან დაკავშირებით ალბათ უახლოეს პერიოდში მათ შორის ეტაპების დასრულებასთან დაკავშირებით ექნება ნათელი მოგება. თბილისის ეკონომიკურ ფორუმზე ბათუმის მერმა ხელოვნური კუნძულის მშენებლობაზეც ისაუბრა, რომელიც ფიქრობს, რომ პროექტი მნიშვნელოვანია არამარტო ქალაქის, არამედ ქვეყნის ახალი სტატუსის მიღებისთვის. არჩილ ჩიქოვანი აღნიშნავს, რომ პროექტი მნიშვნელოვანია ტურისტების მოზიდვის და ინვესტიციების ნაწილშიც. ცნობისთვის, ბათუმი აილენდი 2021 წელს დაანონსდა, პროექტი, რომლის საინვესტიციო ღირებულება 100 მილიონი დოლარია, ორი ხელოვნური ნახევარკუნძულისა და ერთი კუნძულის ტერიტორიას გააერთიანებს. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ აპრილში ბათუმში ხელოვნური კუნძულის მშენებლობის გარემოზე ზემოქმედების გეგმა მეორე დაახარვეზა და დამაზუსტებელი ინფორმაციის წარდგენისთვის ორთვიანი ვადა მისცა. მანამდე კი სანებართო დოკუმენტაციის გაცემის პროცესი შეჩერებულია. ეს არის 100% კერძო ინვესტიცია, როგორც მოგეხსენებათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც არამარტო ჩვენს ქალაქს, არამარტო რეგიონს, ქვეყანასაც საერთოდ სხვა სტატუსს შესძენს და დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც მსგავსი ტიპის გადაწყვეტები, ინფრასტრუქტურული გადაწყვეტები დანარჩენ გამვითარებულ ქალაქებსა და ქვეყნებში ჩვენთანაც ძალიან დიდ მნიშვნელობას შექმნის ეკონომიკაში, როგორც დამატებითი ტურისტული ნაკადების მოზიდვის ნაწილში, ასევე ინვესტიციების განხორციელების ნაწილში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. თბილისში თვალჭრელიძის ქუჩაზე სავაჭრო ცენტრი ისპოინთის მიმდებარე ჯანდაცვის სამინისტროს დევნილთა ეკომიგრანტთან და საარსებო შემწეობით უზრუნველყოფის სააგენტო 2400 ოჯახისთვის განკუთვნილ საცხოვრებელ უბანს აშენებს. პროექტის ღირებულება 254 მილიონ ლარში ადგენს, თუმცა მას კეთილმოწყობისთვის 15 მილიონი კიდევ ემატება. ტენდერი ახალი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე საგზაო კომუნიკაციის, სანიაღვრე არხისა და სკვერის მოწყობას ითვალისწინებს. აღნიშნულ ტენდერში კომპანიებს წინადადებების წარდგენა 2024 წლის 21-26 ივნისის პერიოდში შეეძლებათ. 11 კორპუსისგან შემდგარ ახალ უბანს სამშენებლო კომპანია ანაგი აშენებს. ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულმა სიპმა მათთან კონტრაქტი 2023 წლის თებერვალში გააფორმა. პროექტი 2400 ბინის აშენებას ითვალისწინებს. შესაბამისად, ბიუჯეტს ერთი ბინის გადაცემა კეთილმოწყობის ხარჯების გათვალისწინებით საშუალოდ 17682 ლარი უჯდება. ხალტუბოში მდებარე სანატორიუმები რკინიგზელი და იმერეთი იყიდება. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ სანატორიუმები საპრივატიზაციოდ პირობიან ელექტრონულ აუქციონზე გამოიტანა. სანატორიუმი რკინიგზელი საწყისი ფასი 5 მილიონ 135 ათასია, საინვესტიციო პირობების მიხედვით ტერიტორიაზე სულ მცირე 100 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსი უნდა მოეწყოს, რისთვისაც არანაკლებ 9 მილიონ 273 600 ლარის ინვესტიცია განხორციელდება. რაც შეეხება სანატორიუმ იმერეთს, მისი საწყისი ფასი 3 მილიონ 24500 ლარია. ტერიტორიაზე არანაკლებ 80 ნომრიანი სასტუმრო ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს, რისთვისაც 9 მილიონ 373 500 ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. ორივე აუქციონის დასრულების ვადა 21 ივლისია. ცნობისთვის, წყალტუბოს ახალი სიცოცხლის პროექტის ფარგლებში 2022 წელს ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ ბიზნეს სექტორს 14 ყოფილი სანატორიუმის საპრივატიზებო პაკეტი წარუდგინა, რომელთა ღირებულება 50 მილიონი ლარი იყო. დღეს მდგომარეობით პრივატიზებულია ყოფილი სანატორიუმები თბილისი, უშიშროება, წყალტუბო და სამგურალი. გაყიდული ობიექტების ჯამურმა ღირებულებამ 16 მილიონ 265.300 ლარი შეადგინა. ქონების ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ დარჩენილი სანატორიუმების პრივატიზების პროცესი აქტიურად გრძელდება. მე სამსახურში ვიყავი, როდესაც ჩემმა მეზობელმა დამირეკა და მითხრა, რომ ჩვენი კორპუსი ინგრევა. ეს კორპუსი 2018-2019 წელს აშენდა და მე თვითონ დავსახლდი 2020 წელს. ბინა ბაკის იპოთეკით შევიძინე და გუშინ რომ გავისაუბრო ჩვენს მეზობლებს და ვკითხე რაღაცები, უმრავლესობას ბინა გვაქვს იპოთეკით შეძენილი.
ეს ვიდეო ბევრმა თქვენგანმა სოციალურ ქსელში ალბათ უკვე ნახა. საუბარია ვაშლი ჯვარში არზაღანემ ხვარის ორში არსებულ საცხოვრებელ კორპუსზე, რომლის მეორე სართულზე მზიდი კოლონა გასკდა. 60 ოჯახი კორპუსიდან გაყვანილია, ისინი მერიამ დროებით სასტუმროში გადაიყვანა, მომდევნო 3 თვის განმავლობაში კი 700 სილ არის ფარგლებში ქირის ფულით უზრუნველყოფს. კორპუსი 2019 წელს კომპანია თორი დეველოპმენტმა აშენა, რომელიც დღეს რეალ დეველოპმენტის სახელით აგრძელებს ოპერირებას და თბილისის სხვადასხვა უბანში პროექტებს აშენებს. მისი ერთ-ერთი მფლობელი რობერტ გაბუნია, რომელიც თავადაც აღნიშნული კორპუსის მეათე სართულზე ცხოვრობდა. მშენებელი კომპანიის წარმომადგენელი მომხდარზე პასუხისმგებლობას არ იღებს. ჩვენთან არ აქვს ამას შეხება, ასეთი იყო მისი მოკლე კომენტარი BMG-სთან სატელეფონო საუბრისას, რომლის შედეგადაც ხადია, რომ ის ჩვენს ზარებს უკვე აღარ პასუხობდა. მშენებელი კომპანიის მფლობელი ამბობს, რომ მასთან შემხებლობაში არ არის კორპუსი, რომელზეც ჩატარებულ სამხარაულის დასკვნაში წერია, რომ კორპუსი არსებული დაზიანებების შეესაბამება მესამე და მეოთხე კლასიფიკაციას, რაც ნიშნავს ძალიან მძიმე დაზიანებას. არზაყან M-ხვარის ორში მდებარე საცხოვრებელი კორპუსის ტექნიკური მდგომარეობა არადამაკმაყოფილებელია. დაზიანებები დეფორმაციათა კლასიფიკაციის მიხედვით მესამე მეოთხე ხარისხისაა და ექსპლუატაციისთვის დროებით უვარგისია. აუცილებელია მოძიებულ იქნეს საპროექტო დოკუმენტაცია, შეფასდეს კონსტრუქციული გადაწყვეტის მართებულობა. ჩატარდეს დეტალური კვლევა და საპროექტო გადაწყვეტისა და კვლევის შედეგების შეჯერების შემდგომ მიღებულ იქნეს გადაწყვეტილება შენობის აღდგენა გაძლიერებასთან მიმართებით. ხოლო მანამდე მნიშვნელოვნად დაზიანებულ მონაკვეთებში სარდაფში მოეწყოს დროებითი საყრდენები. აღნიშნული კორპუსი ქალაქის მთავრობას ექსპლუატაციაში მიღებული არ ჰქონდა, ამიტომ თბილისის მერიის პოზიცია მომხდართან დაკავშირებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ მუნიციპალურ ინსპექციას შესაბამისი კითხვებით მივმართეთ, თუმცა არც წერილობითი და არც სიტყვიერი პასუხები მათგან ამდრომდე არ მიგვიღია. ექსპლუატაციაში მიღების გარეშე შენობა ნაგებობაში შესახლება შესაბამისი აქტის გამოცემის გარეშე დაუშვებელია 2021 წლიდან. საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიხედვით დაუშვებელია ასევე ასეთი ობიექტების ელექტროენერგიით და ბუნებრივი გაზით მომარაგება. მუშაობს თუ არა რეალობაში კანონი, როგორია მდგომარეობა მთელი ქვეყნის და ქალაქის მასშტაბით, ამაზე დეტალური ინფორმაცია სტატია გაეცნო და გაგვიზიარებს სტატისტიკას, რამდენად დიდია იმ შენობების რიცხვი, რომელიც არ არის დღეს ექსპლუატაციაში მიღებული თბილისის მასშტაბით. გუკა, შეიძლება ვთქვათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ასეთია შენობების ქალაქის მუნიციპალიტეტებში ექსპლუატაციაში მიღებული არ არის და ეს კარგად ჩანს სექსტატის მონაცემებში, რომელიც ამ მხრივ ქვეყნის მასშტაბით არსებულ სურათს წლების მიხედვით აჩვენებს. მონაცემები ხელმისაწვდომია 2006 წლიდან, მაშინ მთელი საქართველოს მასშტაბით სამშენებლო ნებართვა გაიცა 2725 ობიექტზე. ამავე წელს ქვეყანამ ექსპლუატაციაში მიიღო მხოლოდ 63 ერთეული. 2010 წელს მთელ საქართველოში გაიცა 6625 ნებართვა და ამავე წელს ექსპლუატაციაში მივიღეთ 1225 ერთეული. 2015 წელს საქართველოში ნებართვა გაიცა 10186 ობიექტის მშენებლობაზე. ადგილობრივი თვითმმართველობებმა კი შეამოწმეს და მიიღეს ექსპლუატაციაში მხოლოდ 2469 ობიექტი. 2020 წელს ნებართვა გაიცა 9564-ზე და მივიღეთ 2124 ერთეული. ბოლო წლების განმავლობაში მშენებლობის ბუმის ფონზე ეს თანაფარდობა კიდევ უფრო აცდენაშია. 2021 წლიდან რეკორდული ნებართვებია გაცემული და შეადგენდა 10095. მიღებული პროექტების რიცხვი კი იყო მხოლოდ 2347 ერთეული. 2022 წელს ნებართვა გაიცა 10822-ზე, მივიღეთ ექსპლუატაციაში აქედან 2644. 2023 წელს ნებართვა გაცემულია მთელი ქვეყნის მასშტაბით 11269 ობიექტის აშენებაზე. მიღებული ობიექტების რაოდენობა კი შეადგენს 3182 ერთეულს. რაც შეეხება მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებს, მშენებლობა უკვე გაცემულია მშენებლობის ნებართვა 2492 პროექტზე და მიღებული გვაქვს მთელ საქართველოში 841 ობიექტი. თბილისზე 2023 წელს გაიცა 5611 ნებართვა, ექსპლუატაციაში კი დედაქალაქის მერია მიიღო 1052 ობიექტი. 2024 წლის პირველ კვარტალში 1195 ნებართვა უკვე გაცემული და ამ დროისთვის მიღებულია 328 ობიექტი. რაც შეეხება აჭარას, გასულ წელს აჭარაში სულ გაიცა 712 ნებართვა, ექსპლუატაციაში მიღებულია 78 მათგანი. მიმდინარე წლის
პირველ კვარტალში 185 ნებართვა გაიცა და 12 მიღებული ობიექტი ირიცხება საქსტატის ცნობარში. ცნობაა, რომ მშენებარე პროექტები ხშირად არ არის ერთ წელზე გათვლილი და რიგი პროექტების მშენებლობას დავადებს ბევრად მეტი დრო სჭირდება, ამიტომ ზუსტი კორელაცია გაცემულ ნებართვებსა და მიღებულ ობიექტებს შორის არ არსებობს, თუმცა 2006 წლიდან ყოველწლიურ მონაცემებს გადავხედავ, თანაფარდობა ყველგან თითქმის ერთნაირია. თითქმის ყველა წელს აშენებული ობიექტების რიცხვი ექსპლუატაციაში მიღებულ ობიექტებს საშუალოდ 70-80%-ითაც კი ჩამორჩება. რას ნიშნავს ეს და მეორე მხრივ, რამდენად არის ექსპლუატაციაში მიღებული შენობა უსაფრთხოების გარანტია? ამ თემაზე სასაუბროდ გვერდებიან სტუდიაში სტუმრები: უჩა ზაქაშვილი, სამშენებლო სამართლის სპეციალისტი, და ანი ბიბილაშვილი, ურბანული განვითარების ინსტიტუტის დამფუძნებლები არიან ჩვენთან ერთად და დრო არ მათთან გადავინაცვლოთ. დღემშვიდობისა მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო, შემოდი მიმდინარე პრობლემაზე საუბრით დავიწყოთ. გასული კვირის მთავარი თემა იყო, შეიძლება ითქვა, სექტორში. თუ იცნობთ დეტალებს ამ პროექტთან მიმართებით და რასთან გვაქვს საქმე? მხოლოდ ტელევიზიიდან რა ინფორმაციას გავრცელდა, ძირითადად ეს ინფორმაცია მაქვს, თუმცა ზოგადად პრობლემა, რაც ამ კორპუსს უკავშირდება, ფართო მასშტაბიანია, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც თქვენ ახსენეთ, შესავალში ამ წლების მანძილზე ათასობით ესეთი ობიექტი დაგროვდა, რომელიც არ გადის სახელმწიფო კონტროლს. ხანდახან არის ხოლმე არგუმენტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ექსპლუატაციაში მიღებულია, ესეც არადასტურებს 100%-ით უსაფრთხოებას, რაც სწორია. იქიდან გამომდინარე, რომ ექსპლუატაციაში მიღების დროს ცალკეული საკითხები არ მოწმდება, მაგრამ მოწმდება ის საკითხები, რაც გარკვეულ პრევენციას უწყობს ხელს. ანუ პროცენტულად რომ გამოვხატოთ, ცალს 50%-ით მაინც ამცირებს რისკს სახელმწიფოს კონტროლს გავლილი ობიექტები. ხოლო რაც შეეხება ეს ნიშნავს, რომ თუ არ არის ექსპლუატაციაში მიღებული, ეს კიდე უფრო მძიმე მდგომარეობას აქვს. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი ამოწმებენ ძირითად კონსტრუქციებს, ზომებს, მდებარეობას, რაც გადამწყვეტი არის ხოლმე ამ ძირითადი კონსტრუქციების განთავსებაში და ზომების და ასე შემდეგ ინფორმაცია, რომ გარკვეული დასკვნები გაკეთდეს და ესეთ შემთხვევებში არ ახდენენ ექსპლუატაციაში მიღებას, ავალდებულებენ, რომ ეს ყველაფერი მოიყვანონ წესრიგში, ან მოიტანონ შესაბამისი კვლევები, რომ ეს უარყოფითად არ აისახება შენობა ნაგებობის გრადობაზე, რაც სამუშაო პროცესში იწვევს პრევენციულ ხასიათს ატარებს ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ეს არგუმენტი, რომ ეს მხოლოდ ფასადების ჩაბარებას ნიშნავს, არასწორი ინფორმაცია, პრაქტიკას არ შეესაბამება კანონმდებლობის მოთხოვნებს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ეს კონტროლი ქონოდა გაწეული. ამ ობიექტთან მიმართებაში ჯერჯერობით გამწვევი მიზეზებზე თვითონ სამხარაულიც არ საუბრობს იმ დასკვნაში, რომელიც გამოაქვეყნეთ ყოველ შემთხვევაში თქვენ. აქედან გამომდინარე, რთულია ლაპარაკი იმაზე, პირდაპირ მიზეზ-შედეგობრივი კავშირი არის თუ არა სახელმწიფომ რო არ შეამოწმა იმასა და ამ შედეგებს შორის, ანუ რო შეემოწმებინა, აღმოაჩენდნენ თუ არა გარკვეულ გადაცდომებს. მაგრამ მაცხოვრებლები, ვინც ჩვენთან პირად საუბრებში ამბობენ, არის რომ მეხუთე სართულამდე არ იყო აშენებული კორპუსი რკინის კონსტრუქციით და იყო ეგრეთ წოდებული ბაზალტის, თუ სწორად აქვთ მათ ინფორმაცია, ეს არის მათი ოფიციალური კომენტარი, რასაც აკეთებენ პირად საუბრში. დიახ, და მით უმეტეს თუ მოსახლეობა ვიზუალურად შენიშნა, ეს მუნიციპალური მაკონტროლებელი ორგანოებისთვის ეს კიდევ უფრო ადვილად დასაიდენტიფიცირებელია შესაბამისად და ამიტომ არსებული სახით ექსპლუატაციაში მიღება არის დაზღვევა გარკვეულწილად, თუმცა საჭიროებს ეს მიმართულება მნიშვნელოვან ჩარევებს. ისი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში, ანუ კონკრეტულად მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე მუნიციპალური მერიები ახორციელებენ შესაბამისი სამსახურებით ამ ექსპლუატაციაში მიღებას. სხვათა შორის კანონმდებლობაში არის რამდენიმე დათქმა, რომ როდესაც ნებართვის ვადა გავა, იქიდან 6 თვე აქვთ სამშენებლო ობიექტებს, რომ მიმართონ ექსპლუატაციაში მიღებაზე, და ავადის გადაცდომაც არის სამართალდარღვევა, რომელსაც ასევე მერია აკონტროლებს. ანუ ყველანაირად ეს საკითხი თავიდან ბოლომდე არის მუნიციპალიტეტის კომპეტენცია კონტროლის თვალსაზრისით. რამე შეიცვალა თუ არა პროდიში, რამე შეიცვალა თუ არა 2021 წლიდან, როდესაც სავალდებულო გახდა ექსპლუატაცია და ისე არ შეიძლება შეშვება, მუშაობს თუ არა რეალურად, იმიტომ რომ თუ სტატისტიკას შევხედავთ, გაცემული ნებართვები და სავარაუდოდ დასრულებული გაცილებით მეტია ვიდრე ექსპლუატაციაში მიღებული, და რეალობაში თუ მუშაობს ეს კანონი? იცით რა არის ეს კანონი? კიდე უფრო საინტერესო იმიტომ არის, რომ იმ პერიოდში ამავდროულად გამოცხადა ამნისტია, ამ ამნისტიის საფუძვლებში, ესე ვთქვათ, პარლამენტის კანონპროექტში მითებული იყო აი სწორედ ეს პრობლემა, რომ ამიტომ გადაწყვიტეს ერთის მხრივ აეკრძალათ, მაგრამ აკრძალვის პარალელურად მიეცათ შესაძლებლობა სამშენებლო მიტო ესეთი ობიექტებისთვის, რომელიც დეველოპერმა მიატოვა და შემდეგ რომ ჩაებარებინათ ამ ორი წლის ვადაში ექსპლუატაციაში, რითიც აღმოფხვრილიყო ეს პრობლემა და ამ შემდეგ გაგრძელებულიყო ესე ვთქვათ ამ აკრძალვის პარალელურად ესე ვთქვათ
შეზღუდვა ფუნქციონირების. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, არც ამნისტია არ აღმოჩნდა საყოველთაო, მხოლოდ დაახლოებით 1500-დან 2000 ობიექტამდე შეეხო, რაც დრამატულად არაფერს არ ცვლის იმ ციფრებში, რაც თქვენ ვაპარაკეთ. და ასევე, როგორც აღმოჩნდა, იმ 139 პრიმამბულს, რომელიც ეკრანზე ჰქონდათ გამოტანილი, არ აღმოჩნდა საკმარისი აღსრულების მექანიზმები. პირველ რიგში სანქცია არ აღმოჩნდა და მეორე რიგში ის კომუნიკაციის მიმწოდებლები, ვის კისერზეც ესე ვთქვათ, გადავიდა ამ ნორმის აღსრულება, მათ არ აქვთ არანაირი სპეციალური რეგულაციები, როგორ უნდა შეასრულონ ეს მოთხოვნები და გამკვლე ერთ-ერთი კვლევის ფარგლებში აღმოვაჩინეთ, რომ მათ შორის კვლავ უნებართო მშენებლობებსაც კი არა თუ ექსპლუატაციაში მიუღებელ ობიექტებს ამარაგებენ გაზითაც, დენითაც და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნორმა მოიხსენიება, როგორც მკვდარი ნორმა რეალურად, გვაქვს აკრძალვა მხოლოდ, რომელიც ვერ სრულდება, იმიტომ რომ მექანიზმები არ მოყვა, ასე თქვათ, შესაბამისი სამართლებრივი. ნახჭირდება რა ტიპის მექანიზმები, რომ რეალობაში იმუშაოს. იცით რა არის, მე ესე ვიწროდ, ვერ უყურებ ამ პრობლემას და მხოლოდ ამ ნორმის აღსრულებაში არ ვხედავ გამოსავალს, რადგან კოდექსი, როდესაც მივიღეთ, კოდექსის ერთ-ერთი ძირითადი მნიშვნელობა იყო სამშენებლო ხარისხის გაუმჯობესება სხვადასხვა მექანიზმებით. ერთ-ერთი მექანიზმი იყო სამშენებლო ბაზარზე მომუშავე სპეციალისტების სერტიფიცირება, ანუ პროფესიული კონტროლი, ან სახელმწიფო, ან კერძო ორგანიზაციის მიერ ეს თავისუფლება მისცა კოდექსმა ქვეყანას, ანუ არ არის სავალდებულო, რომ მაინც და მაინც რომელიღაც სამინისტრომ გააკეთოს ეს სერტიფიცირება, ანუ თავის ფალი არჩევანი ქონდა სახელმწიფოს, იმუშავა რამდენიმე მოდელზე, მაგრამ სამჯერ გადავადდა, ანუ ეხა ბოლო გადავადებთ 2025 წლამდეა, ეს ტოვებს ბაზარზე იმის შესაძლებლობას, რომ არაკვალიფიციური დასკვნები უბრალოდ შეიძინო, იყიდო, გააყალბო, რაც ცხადია ხარისხზე პირდაპირ უარყოფით ზეგავლენას ახდენს, ეს ერთი, და მეორე ინსტრუმენტი, რომელიც კოდექსმა ხარისხის გაუმჯობესებას დაუკავშირა, იყო ეტაპობრივი კონტროლი მშენებლობის, ანუ თითოეულ ეტაპზე მუნიციპალური მაკონტროლებელი ორგანო უნდა მისულიყო ობიექტზე და ენახა ხო ყველაფერი არის წესრიგში, იმიტომ რომ ბევრად ადვილია ამ ესეთ დონეზე პრევენცია, ვიდრე აი უკვე აშენებული სახლების პრობლემების მოგვარება, სადაც თითქმის წარმოუდგენელია კარგი გამოსავლის მოფიქრება. აქედან გამომდინარე ეს რეგულაციაც გადავადდა 2025 წლის რამდენჯერმე გადავადდა. ამიტომ კოდექსმა რაც დაუკავშირა ხარისხის გაუმჯობესებას, ის რეგულაციები არის გადავადების პროცესში. აქედან გამომდინარე მხოლოდ ექსპლუატაციაში მიღების ნორმის გამოსწორება პრობლემის გამოგვარება არ არის. ანუ შესაძლოა ვიღაცას ეს კოდექსი არ მოწონს, მაგრამ ნამდვილად ამ კოდექს აქ რესურსი, რომ გაეუმჯობესებინა ბაზარზე არსებული მდგომარეობა კომპლექსურად ყველა აი ამ საკითხების შესრულებით. და მე ამ პრობლემას ხედავ, რომ ერთი უნდა ასრულდეს ის, ახსრულდეს ის, რაც გათვალისწინებულია კოდექსით, მეორე ეს ნორმა უნდა გახდეს კმედითი. კმედით შეიძლება გახდეს როგორც სანქციის შემოღებით, მე უბრალოდ წინააღმდეგი ვარ ზოგადად სანქციები არ მგონია გამოსავალი, ან თუნდაც შესაბამისი რეგულაციებით კმედითა დაეკრძალოთ იმ კომპანიებს გაზიფიცირება დენის შეყვანა, რაც ასევე შეიძლება იყოს გამოსავალი, რადგან თუ არ იქნება და გაზი და დენი ფუნქციონირება ფიზიკურად ვერ დაიწყება, რაც სანამ მაკონტროლებელი არ გამოცხადდება ადგილზე და შეამოწმებს ობიექტს, მანამდე პრაქტიკულად შეუძლებელს გახდის ფუნქციონირებას. და კიდევ ერთი დეტალი მინდა რომ თქვა, აი ეს ამინისტია, რომელიც უახსენე 2023 წლამდე მოქმედებდა, აი ამინისტიის ფარგლებში დროებითი წესი იყო ექსპლუატაციაში მიღების, სადაც გათვალისწინებული იყო მათ შორის სეისმომედეგობის კვლევები. ანუ ეს ამინისტია თვისაც შეეხო, ყველა ობიექტს გავლილი აქვს სეისმომედეგობის შემოწმება და უბრალოდ შეკითხვა ჩდება, რომ თუ ამნისტიის ფარგლებში ვითხოვთ აი ამ ძიმე და რეალურად საჭირო დოკუმენტს, ამ სტანდარტულ წესშიც შესაძლებელია, რომ ესეთი მოთხოვნა არსებობდეს, რადგან ეს ნამდვილად გამორიცხავს აი ეგეთი ტიპის შემთხვევებს, როგორთანაც ახლა საქმე გქონდა. ცხადია, სახელმწიფომაც უნდა იკისროს ის როლი, რომ ექსპლუატაციაში მიუღებელ ობიექტებს კი არ დაელოდოს თვითონ როდის მიმართავენ, არამედ რეალურად თვითონ დაინტერესდეს, როგორ ხდება, და რადგან სანქცია უამრავი სანქცია, უამრავი მექანიზმი აქვს ამ ამათთვის გამომდებლობაში გათვალისწინებული. ანუ ეს კომპლექსურად რომ შევფასო, აი ეს საკითხებია ჩემს მნიშვნელობა. იცით, მოდით ესე რომ შევხედოთ. ჩვენ ახლა საუბრობდით, როდესაც შენებლობა სრულდება და შემდგომ ექსპლუატაციაში მიღებას. თუმცა მანამდე პროცესში არ ხდება შემოწმებები და მანამდე პროცესში არ ხდება სხვადასხვა ხარვეზების გამოვლინება და საბოლოო წერტილი მაინც და მაინც ექსპლუატაციაში მიღება. თუმცა თქვენ წეგან ახსენეთ, რომ ექსპლუატაცია უფრო რაღაცა ფასადურია, რა ესე ამბობენ ოპონენტები, რომ ეს არაფერს არ ცვლის. თუმცა თლათ ეს სიმართლე არ არის, რადგან ფასადები არ მოწმდება, მათ შორის კონსტრუქციები, ვიზუალურად აღქმადი რაც არის და საეჭო, ეს ყველა საკითხი მოწმდება, ასევე სახანძრო უსაფრთხოება მოწმდება, რაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და როგორ შეიძლება ვთქვა, რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს, არ ვიცი, ასევე მოწმდება სხვადასხვა საკითხები, მნიშვნელოვანი საკითხები, რასაც პირდაპირი გავლენა ან ირიბი გავლენა აქვს შემდგომში ამ შენობის უსაფრთხო ექსპლუატაციაზე. ხოლო
კონტროლი, აი საეტაპო ბრივი კონტროლი, იმიტომ გადავადდა სამ გზის სანქციების ნაწილი, რომ როგორც აღმოჩნდა 64-ვე მუნიციპალიტეტი საქართველოში არ აღმოჩნდა მზად, რომ თითოეულ საეტაპო გზის წარდგენის დროს გასულიყო ადგილზე და რეალურად შეემოწმებინა. და ეს ინსტრუმენტი გახდა მხოლოდ ჯარიმების დაკისრების ინსტრუმენტი და ამიტომ სწორად გადაავადა კანონმდებელმა, ამიტომ რა აზრი აქვს ამ ინსტრუმენტის არსებობას, თუ მარტო საჯარიმოდ ვიყენებ, რადგან მისი რეალური მიზანი იყო ეტაპობრივი კონტროლი, რასაც ვერ აკეთებდნენ ვერც ერთი მუნიციპალიტეტი საქართველოში. 64-ვე მუნიციპალიტეტს გულისხმობ. უსაფრთხოების ნაწილი, სპეციალისტების ნაწილი ყოველ შემთხვევაში გარკვეული პერიოდულობით საუბრობს, მითუმეტეს თუ კი რამე ხდება განსაკუთრებული და ამ შემთხვევაში მესეჯები კიდე უფრო გამძაფრდა. თქვენ როგორ აფასებთ ამ ნაწილში საქართველოში არსებულ სტანდარტებს და არსებულ მდგომარეობას? კი ბატონო, ანუ ჩვენ ძალიან ხშირად გვისაუბრია იმ პრობლემებზე, რომელიც საქართველოში არსებობს ამ შენობლო მიმართულებით. წინა გამოსვლისთან თანხმები ძალიან ბევრ ნაწილში, მათ შორის ეტაპების ნაწილშიც, იმიტომ რომ კარგად რომ განმარტოთ თითეული ეტაპის დროს ჩანს უკვე მისი კონსტრუქცია, ჩანს საძირკველი, ჩანს ან როგორ სრულდება ეს პროცესები მაშინ, როდესაც ჩვენ არ გვაქვს თქვათ სერტიფიცირების ნაწილში, რომ არ ყავს სერტიფიცირებული სპეციალისტები სავალდებულოთ ობიექტ ან იმ ნაწილშიც კი, როდესაც პროექტები სრულდება, ხო, მთლიანი პასუხისმგებლობა გადადის კერძო შემსრულებლებზე, კერძო არქიტექტორზე, კერძო კონსტრუქტორი, კერძო ექსპერტი, კერძო გეოლოგი, გეოლოგიის კერძო ექსპერტი. ამ პასუხისმგებლობას, ანუ ხარისხის კონტროლზე, ადამიანების უსაფრთხოების კონტროლზე სრულად იხსნის მუნიციპალიტეტები, ადგილობრივი ხელისუფლება. ასევე თქვენ ახსენეთ ამნისტიის ნაწილი, ჩვენ სტუდიაშიც გვისაუბრია ბათუმის ამნისტიაზეც და თბილისის ამნისტიაზეც, როდესაც ორი წელი იყო სხვაობა და თბილისის ამნისტიის შემდეგ ბათუმზე ვსაუბრობდით, რომ ეს არ მოაგვარებს პრობლემას, სანამ არ არსებობს აღსრულების მექანიზმები და აქაც ხარვეზები არსებობს, იმიტომ რომ თუ არსებობს ჯარიმები გადახდა უწევს აი ადამიანებს, ვინ შესახლებულია უკვე იქ, ანუ ექსპლუატაციაში მიუღებელ შენობებში, მათ შორის მეც ასეთ კორპუსში ვცხოვრობ, ადამიანები ცხოვრობენ, არავითარი შემსხვდავი მექანიზმი არ არის, ნუ არის ახლა უკვე ჩანაწერი ამნისტიის შემდეგ, მაგრამ ის ჩანაწერიც არ სრულდება, იყიდება არა მხოლოდ ექსპლუატაციაში მიუღებელი შენობები, ანუ დამტკიცებული პროექტი, ცარიელი მიწის ნაკვეთები, ხარში იყიდება ასეთი ობიექტები, რა ხარისხით აშენდება, რა უსაფრთხოების ნორმები ექნება, არაფერი არ არის თქვა შემსყიდველისთვის, მოქალაქეებისთვის ცნობილი. და შემდეგ უკვე ეს პასუხისმგებლობა ხარისხზე, უსაფრთხოებაზე, დარღვევებზე დააკისრო შემსყიდველებს, ესეც სერიოზული პრობლემაა და ზუსტად ეს იყო განმარტებაში, როდესაც ამნისტიაზე საუბრობდნენ, რომ ამ ადამიანებმა რა დააშავეს. მაგრამ თუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ ისეთი შენობების აშენება, რომელიც საფრთხის შემცველია, მაშინ არასოდეს არ დამთავრდება, სულ ამნისტიები უნდა მიიღოს ხომ სახელმწიფო. რეალურად რამდენად დიდია პრობლემა? ციფრებში დავინახეთ, რომ საკმაოდ დიდია აცდენა, ხო, ანუ გაცემული ნებართვები და შემდეგ ექსპლუატაციაში მიღება. თუმცა ეს რეალურად რა საფრთხეებს წარმოადგენს? მაგალითისთვის ასეთი ტიპის საფრთხეები შეიძლება დადგეს, სადღაც რაღაც გასკდეს, მივიღოთ ესეთი დაზიანებები, თან ჩვენ ვსაუბრობთ შენობებზე, რომლებმაც 10 წლეულებს უნდა გავუძლოს. და ეს საფრთხეებიც დაახლოებით რავადაშია. და ბარემ მივაბავრო ის ხალხი, მათ შორის თქვენც ასეთ კორპუსში რო ცხოვრობთ, რა უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ ეს საფრთხეები თავიდან აიცილოთ? ნახეთ, ძალიან ცოტა მექანიზმი აქვს კერძო მესაკუთრეებს, მათ შორის ფინანსური რესურსიც სჭირდება ამას დიდი. ჩვენ შეგვისწავლია რამდენიმე პროექტი, რომელიც ვთქვათ ამნისტიაში უნდოდათ მიიღება ექსპლუატაციაში და ეს რამდენიმე ათეულ ათასი ლარი დაუჯდა მესაკუთრეებს და ძალიან ბევრმა ვერ შეძლო ამის გაკეთება. თუმცა დანამდვილებით ვთქვათ იმ ნაწილში, რომ ექსპლუატაციაში მიიღება ავტომატურად იწვევს უსაფრთხოებას, ესე არ არის. ბევრი ფაქტორია მათ შორის უკან და ერთ-ერთი ჩვენ შეგვიძლია ვაშლიჯვის შემთხვევაში ვახსენოთ მიმდებარე არეალი. ეს არის ძალიან რთული რელიეფი და თითოეული მშენებლობა, რომელიც ამ კორპუსების მიმდებარედ მიმდინარეობს, ანუ ერთი კორპუსი დგას, შეიძლება სულაც ექსპლუატაციაში მიღებული იყოს, ახალი მშენებლობა საფრთხეს უქმნის დანარჩენ ყველას. ასეთი შემთხვევა გვქონდა ჩვენ ლორდ კიფანიძეზე 2021 წელს იყო ეს, როდესაც ეს საკითხები ნებართვის გაცემამდე უნდა იყოს სიღრმისეულად შესწავლილი. ამ ნაწილში უკვე ნებართვის გამცემი ორგანოს ვალდებულება შემოდის ძალიან სერიოზულად, ანუ ნებართვის გამცემი ორგანოს სხვა სამსახური, არქიტექტურის სამსახური იღებს გადაწყვეტილებას, ექსპლუატაციაში მიღება სხვა სამსახური აკეთებს, ზოგჯერ ურბანული სამსახური იღებს გადაწყვეტილებას, ერთმანეთთან კოორდინაცია არ ხდება, რაღაც საფრთხის შემცველი ნაგებობასთან შეიძლება ახალი მშენებლობის ნებართვა გაიცეს ვაშლიჯვარში,
ყველაზე ესეთი აქტიურია ეს პრობლემა, მათ შორის ბაღი დაიბზარა, იგივე მიმდებარე მშენებლობის გამო, რამდენიმე თვის წინანდელი ამბავია ეს და ანუ ის ფაქტორი, რომ ჩვენ რაღაცები სრულად სწორად რომ ვაკეთოთ მშენებლობის ხარისხში, სანამ არ არსებობს რაღაცა კომპლექსური მიდგომა ამ საკითხთან მიმართებაში, მანამდე სულ ვიქნებით ამ რაღაცა ერთ წრეზე ვივლით და სულ გვექნება პრობლემები და ციფრებზეც რო ვისაუბროთ, ანუ ადამიანების არიან საფრთხის ქვეშ, ხო? 80%-ია დაახლოებით წილობრივად ის მაჩვენებელი, რაც საცხოვრებელი სახლები არის იმ მშენებლობის ნებართვებიდან, რომელიც გაიცა. ანუ ბოლო 5 წელიწადში დაახლოებით 32,000 შენობა, საცხოვრებელი შენობა არ არის მიღებული ექსპლუატაციაში. რა მასშტაბის პრობლემაზე გვაქვს საუბარი და რამდენი ადამიანის უსაფრთხოებაზე გვაქვს საუბარი. და ეს ხდება, როდესაც რაღაცა სეისმური პრობლემები არის, რაღაც მეწყრული ბუნებას ვერაფერს ვერ უზამთ ჩვენ და კლიმატის ცვლილებას ვერაფერს ვერ უზამთ და ეს ყველაფერი რომ მოხდეს, საერთოდ ნიშნავს, რომ ქალაქში მცხოვრები ადამიანები საერთოდ ვერ გრძნობენ თავს დაცულად. ხო, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აღსრულებს აი 30,000-ზე ეტაპები მნიშვნელოვანია. სერტიფიცირება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება ინდივიდუალურ პასუხისმგებლობა მთელ მსოფლიოში ეკისრება სპეციალისტებს, მაგრამ სერტიფიცირება მოგონებს მომდევნო, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებულებს რა უნდა, არსებულებში ძალიან მნიშვნელოვანია, რაც არასოდეს არ გააკეთა ჩვენმა ქვეყანამ, ეს არის საბინაო პოლიტიკა. ჩვენ არა გვაქვს საბინაო პოლიტიკა, ეს ეხება ვთქვათ ახალაშენებულებსაც, ძველაშენებულებსაც, იმ ავარიულ შენობებსაც, რომელიც ისედაც არსებობდა, ძველი შენობების ჩანაცვლების ნაწილი. ანუ ის რო იცი რა რაღაცას დავანგრევ დაბალსართულიანს და 5-10 ჯერ მეტს ავაშენებ, ეს არ არის გადაწყვეტილება, ანუ ქალაქის უძრავი ქონება იმართება როგორც ნებისმიერი რესურს, ნებისმიერი უძრავი ქონება, უნდა მოხდეს აღწერა, უნდა მოხდეს შეფასება, უნდა მოხდეს გრაფიკის გაწერა, რას უშვებით ვთქვათ ყველაზე კრიტიკულ მდგომარეობაში არსებულ შენობებს, გრძელვადი ამ პერსპექტივაში 10 წელში რომელი იქნება რიგში, რომელსაც სასწრაფოდ დაჭირდება ან აღდგენა, ან დემონტაჟი და ჩანაცვლება და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი თუ არ იმართა, სულ ესეთ გაურკვევლობაში ვიქნებით. ძალიან მოკლედ ორი სიტყვით მინდა რომ ვითხრათ, რა ბედიელის იმ სამართლ ოჯახს, ამ ადამიანებმა რა შეიძლება გააკეთონ სამართლებრივად, რისი უფლება აქვთ? ანუ ხო, მე უბრალოდ მე თვითონ ხა ამ რჩევას ბოლომდე სერიოზულად ვერ აღვიქვავ, იქიდან ამას სამართლებრივი გამოსავალს ვიტყვი რა არის რა. რომ ესე დროს კერძო დავის ფარგლებში უნდა მოთხოვო ზიანის ანაზღაურება ამ შენებლობის განმახორციელებელს, თუმცა არ ვიცი რამდენად შედეგების მომტანი იქნება იმ გაგებით, რომ როგორც გაჟღერდა გაკოტრებული კომპანია და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თუ ეს არანაირი აქტივი ამ კომპანიას არ გააჩნია, აქედან გამომდინარე რთული იქნება, თუმცა სისხლის სამართლის გამოძიების ფარგლებში თუ არსებობს სხვა აქტივები, რამე ისეთი, ეს უკვე გამოძიება უნდა უზრუნველყოს, გაყინვა, რომ შემდგომში აქ მოთხოვნების დაკმაყოფილება გახდეს რაღაცნაირად შესაძლებელი, თუმცა ძალიან მცირე შანსი არსებობს ამის არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, რადგან ეს დავები უამრავი წელი უნდა გაგრძელდეს და როგორც თუ სიმართლეა ის, რომ ეს კომპანია არა აქტიური, აქ შემთხვევაში უბრალოდ დოკუმენტალურად იქნებიან გამარჯვებულები, რაც არ არის გამოსავალი და მე თვითონ იმიტომ არ მომწონს ეს რჩევა, მაგრამ სამართლებრივად ეგ არის გამოსავალი. მადლობა. ვიმედოვნებს, რომ ეს პრობლემები ნელ-ნელა შემცირდება და ის ათასობით ფინა ნელ-ნელა დაიკლებს და საბოლოოდ მივალთ იქ, სადაც უნდა მივიდეთ. მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ცირე სარეკლამო პაუზის დროა ჩვენს ეთერში, რამდენიმე წუთში შემდეგ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comfort-ი. დაკავდით სასურველი აქტივობებით, მიიღეთ გამაჯანსაღებელი პროცედურები და ისარგებლეთ ინდური ალტერნატიული მედიცინით. ჩვენთან გელოდებათ კომფორტი, რომელიც დაიმსახურეთ.
გაიცანი შენი პირადი ფარმაცევტი. გამარჯობა, მე ვარ ნათია და მზად ვარ პერსონალურად ვიზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობაზე. პირადი ფარმაცევტის დახმარებით რიგის გარეშე მიიღებ პერსონალურ კონსულტაციას როგორც ადგილზე, ასევე სახლიდან გაუსვლელად. მთავარია დაურეკო ან მიწერო. ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ადგილიდან და განსაზღვრულ დროს მიიღო შენთვის საჭირო მედიკამენტები და თავის მოვლის საშუალებები სწრაფად, მარტივად და უფასოდ. ავერსის პირადი ფარმაცევტი. თქვენი ჯანმრთელობისთვის. ორბიჯ გუფის ახალი პროექტი თბილისში. Central Park Towers-ი. გახდი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს მესაკუთრე 1,800,000-ად და მიიღე ყოველწლიური შემოსავალი 400,000. Central Park Towers-ი. 300 მილიონიანი ინფრასტრუქტურით, სადაც განთავსდება ხუთვარსკვლავიანი Hotel Hub-ი 1500 ნომრით. სასტუმრო Radisson Blue. Michelin-ის ვარსკვლავის რესტორნები. ძვირადღირებული ბრენდების მოლი. რეგიონში ყველაზე დიდი მულტიფუნქციური event hall-ი 2500 ადამიანზე. ყველაზე დიდი კაზინო საქართველოში. პრემიუმ კლასის სპა და საოფისე სივრცეები. Central Park Towers-ი. გახდი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს მესაკუთრე 1,800,000-ად და მიიღე ყოველწლიური შემოსავალი 400,000. მშენებლობა უკვე 12 თვეა აქტიურად მიმდინარეობს. დაგუკავშირდით 591-451-451. 322-200-700. 3W-CPT-CERTELIG. Are you ready to connect to a perfect journey with Turkish Airlines? To feel refreshed? To discover unforgettable flavors? To connect to a journey that's perfect because of you. პორტერი, ERP-ის ექსკლუზიური დისტრიბუტორი საქართველოში. გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comfort-ი. ჯანსაღი ქალაქი არ არის მხოლოდ ხედვა, ეშვენი ვალდებულება. ამ პათოსით თბილისში ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-14 ფორუმი გასული კვირის ბოლოს გაიმართა, რომელსაც ქვეყნის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების მთავრობებიც ესწრებოდნენ. ფორუმი თბილისის მერმა კახა კალაძემ გახსნა და მათ შორის ისაუბრა იმ საინვესტიციო მიმზიდველობაზე, რაც დედაქალაქს აქვს. რა საინვესტიციო პროექტები ხორციელდება ქალაქებში და რამდენად მდგრადი და მწვანეა თბილისი, თემაზე სასაუბროდ ვახტანგ ლომჯარია თბილისის მერის ეკონომიკის განვითარების საქალაქო სამსახურის ხურის უფროსი შემოგვიერთება სტუდიაში, რომელთან ერთადაც ფორუმის შედეგებს შევაჯამებთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ტელემახურებელს და მადლობა ზრდით მოწვევისთვის. მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ, რამდენად მდგრადია დღეს თბილისის მშენებლობები და რამდენად მწვანეა და საით მიდის ეს პოლიტიკა. მით უფრო წინასწარმდეგობის ფონზე საინტერესო თქვენი ხედვა ამ ნაწილში. მშენებლობები რამდენად მდგრადი არის ამ საკითხს შესაბამისი სამსახურები აფასებენ და მე გამიჭირდება ამაზე დეტალური საუბარი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მერიასთან რაც არის დაკავშირებული, ერთი მხრივ ვადები, რაც სამშენებლო ნებართვებებისთვის არის დაწესებული და პრაქტიკაში მიღებული, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მცირე, ვიდრე თბილისში ყოფილა ოდესღაც, მაგრამ ამავდროულად საჭირო და აუცილებელი იმისთვის, რომ დეტალურად მოხდეს შესწავლა მშენებლობების, რამდენადაც ეს შეუძლია რომ მერიას შეემოწმოს, თუმცა ამის შემდეგ უკვე მშენებელზე, რა თქმა უნდა, დამოკიდებული, რამდენად სწორად შეასრულებს საკუთარ ვალდებულებებს და რამდენად თიკივე რკინის მოცულობა იქნება თუ სხვა შესაბამისი მასალები არ დააკლებს მშენებლობებს, თუმცა მე ამის სპეციალისტი არ ვარ და
გრადობას ან დაკავშირებით, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ყურადღებას უთმობთ. მდგრადობის საკითხებს სჭირდება შეფასება, სჭირდება კვლევები, სჭირდება სპეციალური ინდიკატორებზე დაკვირვება, დაწყებული სიღარიბიდან დამთავრებული გარემოსდაცვისა და ხმაურის მიმართულებით კონტროლზეც. და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ გასულ ორი წლის განმავლობაში შეიქმნა დოკუმენტი და იქნება დოკუმენტები, რომლებიც მდგრადობას შეაფასებენ რამდენიმე ათეული და ასზე მეტი ინდიკატორით, და ამას დაკვირვება შემდეგ მოგვცემს იმის სიგნალებს, თუ რამდენად სწორად ან არასწორად მივდივართ და რა მიმართულებით. ეს საკითხები იყო ფორუმზე განხილული და რა იყო მთავარი მიზანი მე-14 ფორუმის? მოგახსენებთ, 21 პანელი ჰქონდა ფორუმზე, 130 სპიკერი იყო წარმოდგენილი, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი ექსპერტები, თანამდებობის პირები, და საკითხები შეეხებოდა ყველაფერს, რაც არის დაკავშირებული მდგრად განვითარებასთან და ადგილობრივი ხელისუფლების კომპეტენციებთან, და არა მარტო დაწყებული მდგრადი სოციალური ეკონომიკური განვითარებით და გაგრძელებული სივრცითი მოწყობით, ჯანსაღი ცხოვრების წესით, ბავშვთა ადრეული განვითარებით, ჯანსაღი დაბერებით, გამწვანებასთან დაკავშირებული საკითხებით და ასე შემდეგ. ყველაფრით, რაც ისი განხილვას და რაზეც საუბარიც არის აქტუალური. და ფორუმი, როგორც თქვენ ახსენებთ, უკვე მე-14 იმართება 2007 წლიდან, მხოლოდ ორი წელი პანდემიის პერიოდი იყო ჩავარდნა, რომლის შემდეგაც აღდგა ფორუმი, და მივდივართ იქიდან, რომ ფორუმი ვითარდება და ფართოვდება. თითოეულში აღვწნიდას გულისხმობთ, ერთი, რომ საკითხი თუ ადრე მოიხილავდა მხოლოდ ადგილობრივ ეკონომიკურ განვითარებას, ჩვენ გავცდით ამ საკითხებს და უკვე რაც განვითარებას მოიხილავთ ზოგადად, როგორც ახსენეთ, ყველა მიმართულებით არქიტექტურა იქნება ეს, მშენებლობა, უძრავი ქონების ბაზარი თუ ჯანდაცვა და ასე შემდეგ. და ამავდროულად ჩვენ გავცდით მხოლოდ თბილისის პირველ რიგში შარშან და შარშან წინ მიმოვიცავით, როგორც თბილისი, ასევე საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტები და 30-მდე მერი იყო წარმოდგენილი ჩვენს ფორუმზე, როგორც გამომსვლელები, ასევე მსმენელები და დამსწრეები, და ამავდროულად შარშანას და წელსაც უკვე ყავდნენ სტუმრები სომხური და აზერბაიჯანული ქალაქებიდან. თუ შარშან მაგალითად მხოლოდ ბაქოდან და ერევნიდან იყვნენ წარმოდგენილი სტუმრები, წელს ყავდა ბაქოს მერი, განჯის მერი, გიუმრის მერი და ასევე ერევნის მერიის წარმომადგენელი. ეს თბილისის ინვესტიციებისთვის და ამ ნაწილში რა წელი მოდის უძრავ ქონებაზე ეკონომიკურ სამსახურს მონაცემებს საინტერესო? მოგახსენებთ, დაახლოებით 20%-მდე შეიძლება დავთვალოთ ჯამურად, როგორც უძრავი ქონება, ასევე უძრავ ქონებასთან დაკავშირებული ოპერაციები თბილისის ეკონომიკაში. თუმცა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უმთავრესი დარგი, რომელიც განვითარებაზეც ეს მონაცემები წინაწლებს თუ შევადარეთ, მაშინაც 20%-იანი იყო თუ უფრო მეტად იზრდება ბოლოს? დაახლოებით ძირითადად სტაბილურია, შეიძლება ითქვას ეს წილი, მაგრამ მნიშვნელოვანია იმაზე დაკვირვება, რომ წილობრივად იზრდება პრემიუმ სეგმენტი და მაღალი ხარისხის მშენებლობებზე ინტერესი, გამომდინარე იქიდან, რომ გადახდის უნარიანი მოსახლეობის რაოდენობაც, რა თქმა უნდა, იზრდება. რაც შეეხება ინვესტიციებს, შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში თითქმის გაორმაგებულია პირდაპირ უცხო ინვესტიციები, მაგრამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში, მატებას პირიქით კლება იყო და შემდეგ უბრალოდ დაუბრუნდით იმ მაჩვენებელს, რომელიც იყო დაახლოებით 1.2 მილიარდ დოლარზეა საუბარი, და ზოგადად თბილისი უძრავი ქონების გარდა ძალიან საინტერესოა ჯანდაცვის სექტორით, განათლების სექტორით, სამასპინძლო სექტორით, ტურიზმის მიმართულების სექტორით, და თბილისი ამ კუთხით ერთ-ერთი მოწინავეა. და გამოწვევას რას ხედავთ ინვესტიციების კუთხით? რა არის მერის მუნიციპალიტეტის მთავარი პრობლემა, რომ უფრო მეტად მოქნილი იყოს პროცესები? საინტერესო შეკითხვა, მადლობა ამ კითხვისთვის. მერის კომპეტენციის ქვეშ პირდაპირ ყველა საკითხები, რა თქმა უნდა, არ არის, მაგრამ გრძელვადი ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, უმთავრესი გამოწვევა იქნება ადამიანური კაპიტალი და ადამიანური კაპიტალის განვითარება, განათლების სექტორი და განათლების სექტორის ხარისხი, რომელიც დაწყებული ვთქვათ სკოლის ასაკიდან დამთავრებული უმაღლეს განათლებამდე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს ძალიან მაღალი ხარისხის და დიდი ნახტომები იყოს სწორედ ამ დარგებში გაკეთებული. დემოგრაფია იცით, რომ არის პრობლემა, თუმცა მხოლოდ თბილისი და ბათუმი იზრდება დღეს მოსახლეობით, მაგრამ გრძელვადი ამ პერიოდში ეს თბილისისთვისაც პრობლემა იქნება, თუ დემოგრაფია და დემოგრაფიული პოლიტიკა არ წახალის და აქტიური ნაბიჯები არ გადაიდგა ამ მიმართულებით. თუმცა ის რომ ეს საინვესტიციო მიმართულებით რამდენად მნიშვნელოვან როლს ითამაშებს,
თუ ეს პრობლემა მნიშვნელოვანი იქნება ნებისმიერი ბიზნესისთვის, უმთავრესი არის მყიდველი, ხო? თუ ჩვენ თუ ბიზნეს არ ექნა არ ეყოლება მყიდველები, დიდი რაოდენობა და ეს არ იქნება მუდმივად ზრდადი, ყველა ბიზნეს ექნება პრობლემა გრძელვადიან პერსპექტივაში. ჩვენ თუ ვიფიქრებთ ხვალინდელ დღეზე, შეიძლება სხვა პრობლემები დავასახელოთ, მაგრამ თუ ვფიქრობთ გრძელვადიან პერსპექტივაში 10 და 20 წლიან პერიოდში, საქართველოს მოსახლეობის ზრდა და მოსახლეობის ხარისხი განათლების კუთხით იქნება უმნიშვნელოვანესი გადამწყვეტი საკითხი სწორედ ეკონომიკის განვითარებაში. და შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ფორუმი ზუსტად ამ გრძელვადიანი ხედვებისთვის იმართება ყოველწლიურად, იმისათვის რომ მსგავსი ტიპის პრობლემების პრევენცია მოხდეს და განვითარდეს ქალაქი ეკონომიკურად და სამშენებლო. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ცნობიერება ავამაღლოთ მდგრადი განვითარების საკითხების მიმართულებით. თუმცა თუ რადიკალური ნაბიჯები არ გადაიდგა, აი დემოგრაფიული პრობლემების გადაჭრა იქნება საკმაოდ რთული, გამომდინარე მიგრაციიდანაც, გამომდინარე შობადობა სიკვდილობის საკითხებიდანაც. პანდემიის პერიოდმა ძალიან დააზარალა ქართული ეკონომიკაც და რა თქმა უნდა უამრავი სიცოცხლე შეიწირა და ალბათ შემდგომში დემოგრაფიის ახალისება, მათ შორის ეკონომიკის განვითარებაზეც და ბიზნესის განვითარებაზეც მსყიდველობით უნარზე ძალიან დიდ გავლენას იქონიებდა. მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ასეთი იყო 11 ივნისის უძრავი ქონების პროსპექტი, შევხვდებით ერთ კვირაში იგივე დროს და ადგილზე. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ცემის წარმოქმნია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comfort-ი.